მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემოინე საიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის კვლევაზე ვისაუბრებთ, რომელიც მუნიციპალიტეტის საქმიანობის შესახებ გამოქვეყნდა. აუდიტის ანგარიში არაერთ დარღვევაზე საუბრობს მუნიციპალიტეტებში. დარღვევების ნაწილი მოხვედრილია დღემდე საერთაშორისო გამჭვირვალება საქართველოს კვლევებშიც. ანგარიშთან დაკავშირებით ჩვენ შევეცადეთ გავსაუბრებოდით ადიგენის და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერებს და დავკავშირდით მერიებს, თუმცა მათ ჩვენთან კომენტარზე უარი განაცხადეს და სწორედ ამ აუდიტის ანგარიშებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, საერთაშორისო გამჭვირვალება საქართველოს კოორდინატორი სამცხე ჯავახეთში თამუნა უჩიძე. მოგესალმებით თამუნა. რომ დავიწყოთ საუბარი აუდიტის მიერ ფაქტობრივად დადასტურებული იმ დარღვევებზე, რაზეც თქვენს კვლევებშიც საუბრობდით, საკმაოდ ბევრია ასეთი და რომ ვიტყოდეთ აი მუნიციპალიტეტების მიხედვით, რა იყო თქვენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი და მნიშვნელოვანი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს და მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და ამ თემაზე ყურადღების გამახვილებისთვის. ვიდრე აუდიტის ანგარიშებთან დაკავშირებით მოგახსენებდეთ, მანამდე მინდა ვუთხრა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ სწორედ დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გამოაქვეყნა ეგრეთ წოდებული რუკა, სადაც მოხდა ბოლათი წლის განმავლობაში შესაძლო კორუფციული ფაქტების თავმოყრა და ამ მხრივ სამწუხაროდ გამოირჩევა სიმრავლით, როგორც ასე ვთქვათ, ფაქტების სიმრავლით, ასევე აჭარის შემდგომ მიღებული კონტრაქტების თანხების თვალსაზრისითაც სამცხე ჯავახეთი. აქ სამცხე ჯავახეთში მოხდა 17 ფაქტი, შეიძლება ითქვას 18-იც, რადგან მაგალითად სამცხე ჯავახეთიდან ერთ-ერთი ფაქტი, მაგალითად საქართველოს სამშენებლო სამართლო ნომერი 2 მოხდა შიდა ქართლის, ესე ვთქვათ, რეგიონის ფარგლებში, რადგან ეს კომპანია არის გორში დაფუძნებული, თუმცა რეალურად ძალიან ბევრი წელია ჩვენთან ოპერირებს და აი მით უმეტეს, როდესაც დღეს, ესე ვთქვათ, შევხედეთ სისტემატიზირებულად თუ რაზე წერდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო კონკრეტულად სამცხე ჯავახეთში თითქმის ბოლო 4 წლის განმავლობაში, რადგან 4 წელია უკვე რაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო სამცხე ჯავახეთში რეგიონული ოფისი აქვს. ლამის ყველა ფერმა გარკვეულწილად ჰპოვა ასახვა აუდიტის ანგარიშებში და მაგალითად ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის მაგალითზე აუდიტმა თქვა, რომ ანიჭებენ დისკვალიფიკაციას დაუსაბუთებლად ისეთ კომპანიებს, რომლებიც შესყიდვებში სთავაზობენ ნაკლებ თანხას ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას და სანაცვლოდ იმარჯვებენ კომპანიები, რომელიც გახლავთ მაგალითად არალი და საგზაო სამშენებლო სამართველო ნომერი 2. არალი იცის კარგად უკვე ჩვენგანაც, თქვენგანაც, თქვენმა მსმენელმა და მაყურებელმაც, რომ გახლავთ ბიძინა ივნეშვილთან დაკავშირებული კომპანია 2018 წლის შემდგომ, რაც ის გამოჩნდა აბასთუმანში და ეს კომპანია ჩაერთო აბასთუმანში ბიძინა ივნეშვილის მიერ წამოწყებულ პროექტებში და ასევე ის გახლავთ ქართული ეცნების ძალიან მსხვილი შემწირველი და ასევე მსხვილი შემწირველია ქართული ეცნების საგზაო სამშენებლო სამართველო ნომერი 2-ის და ამ კომპანიის ხელმძღვანელიც გახლავთ ოცნებასთან დაკავშირებული პირი, ავთანდილ კაჭკაჭიშვილი, რომელიც იყო ჯერ პარტია ქართული ეცნების წარმომადგენელი ადიგენში მათ პარტიულ ოფისში და შემდგომ იყო გუბერნატორის მოადგილე. მეტიც საგზაო სამშენებლო სამართლოსთან დაკავშირებით მაგალითად აუდიტი წერს, რომ როდესაც ამ კომპანიის წინ მდგომ კომპანიას შესყიდვებში მიანიჭეს დისკვალიფიკაცია, მას მითითებული ჰქონდა გამოცდილების ნაწილში კოდები შესყიდვების და შეეძლო სატენდერო კომისიას, რომ დარწმუნებულიყო რეალურად ჰქონდა თუ არა იმ კომპანიას შესაბამისი გამოცდილება, რომელიც ყველაზე ნაკლებ თანხას თავაზობდა, ამ კოდების მიხედვით გადაემოწმებინა ეს შესყიდვების სახელმწიფოს ვებგვერდზე, მაგრამ მან ეს არ გააკეთა და მისცა დისკვალიფიკაცია იმ კომპანიას, რომელიც შედარებით ნაკლებ თანხას თავაზობდა და საბოლოოდ გაამარჯვებინა საგზაო სამშენებლო სამართველო ნომერ 2-ს. ნუ ცხადია, აუდიტი აქ არ წერს, რომ ესენი არიან ივანიშვილთან დაკავშირებულები თუ ქართულ ოცნებასთან თუ შემწირველები თუ ასე შემდგომ. ესენი უკვე ეს კავშირების შესახებ უკვე ჩვენს კვლევებში საკმაოდ რცელი მასალაა და აქედან გამომდინარე პირდაპირ ეხმიანება ფაქტობრივად ეს აუდიტის დასკვნები იმას, რაზეც ჩვენ ძალიან ბევრი
ორი წელია ვლაპარაკობთ. კიდევ ერთი ფაქტი პირდაპირ შეკითხვებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ. აუდიტი ამბობს, რომ 104 ჯამში 115000 ლარის პირდაპირ შეკითხვა გააფორმა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ სამ კომპანიასთან და რეალურად ისე ჩაიბარა სამუშაოები და ისე გადაუხადა ფული, რომ ფაქტობრივი ხარჯების დამადასტურებელი პირველადი დოკუმენტი არ ჰქონდა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას. ანუ იცით თქვენ, რომ როდესაც პირდაპირ შეკითხვით ხდება გაფორმება ხელშეკრულების, აქ არ არის ხო კონკურენტული გარემო და პირები თანხმდებიან ფასზე. აუდიტი პირდაპირ წერს, რომ აი აქ არის დიდი რისკი იმის, რომ საბიუჯეტო თანხა გაიწეროს შესაძლოა იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება იყოს გადასახდელი კონკრეტული რაღაცა სამუშაოს შესრულების ისთვის. და აქ ყველაზე საგულისხმო ფაქტი ის არის, რომ ამ სამი შესყიდვიდან ერთ-ერთი ახალციხის მუნიციპალიტეტის მერმა ირაკლი ლაზარაშვილმა გააფორმა თავისი ბავშვების მეგობართან, კლასელთან და როგორც ვიცი, ეს ადამიანი მუშაობს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში, ის გახლავთ ირაკლი ლაზარაშვილის პირადი მძღოლი, ირაკლი კაპანაძის ძმასთან, გიორგი კაპანაძესთან. აქედან გამომდინარე, ეს არის 46000 ლარის შესყიდვა. ეს არის დიდი შესყიდვა, არც მანამდე და არც შემდგომ გიორგი კაპანაძეს არ აქვს ახალციხის მერიასთან შესყიდვები და საერთოდ მას არც აქვს შესყიდვები. აქ როგორ გითხრათ, 46000 ლარზე კი არ არის ასე ვთქვათ აქცენტი დასასმელი, ზოგადად ტენდენციაზია ყურადღება გასამახვილებელი, თუ ვისთან აფორმებენ შესყიდვებს და როგორ მონაწილეობენ თვითმმართველობის წარმომადგენლებთან და ქართულოცნებასთან დაკავშირებული პირები სახელმწიფო შესყიდვებში. მადლობა. აი თვითონ აუდიტის დასკვნაც და თქვენი კვლევები ძალიან მრავალფეროვანია ხოლმე და არაერთ, ასე ვთქვათ, ფაქტორს მოიცავს ხოლმე. ერთ-ერთი რაც საინტერესო იყო და ვფიქრობ საინტერესო იქნება ასევე ჩვენი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის, რომ ვისაუბროთ, არის ათობით პროექტი, რომელიც მერიებმა შეიწყიდეს საპროექტო სახელშეკრულების დოკუმენტები, თუმცა ეს პროექტები დღემდე არ არის განხორციელებული და ამ ყველაფერსთვის დაიხარჯა ასობით ათასი ლარი. მინდა რომ აი განმარტოთ, რატომ არის ეს ფაქტორი მნიშვნელოვანი, როგორც ასე ვთქვათ, მოქალაქეებისთვის, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტისთვის და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ეს თანხა არის ერთგვარად წყალში გადაყრილი ფული, იმიტომ რომ ვიცით, რომ ვთქვათ, პროექტი თუ კი თავის დროზე არ შესრულდა, მას შემდეგ ჭირდება კორექტირება და ეს არის დამატებითი წინახი ადგილობრივი ბიუჯეტისთვის. კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის. ნამდვილად ასია, ოღონდ წინა შეკითხვასთან დაკავშირებით ერთი რამის დამატება მინდა და უცბად მოგიბრუნდებით და გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. როგორც უკვე აღნიშნე, თუ მაგალითად ქართულოცნებასთან დაკავშირებული კომპანიების გასამარჯვებლად ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია დაუსაბუთებლად ანიჭებდა დისკვალიფიკაციას იმ კომპანიებს, რომლებიც შედარებით ნაკლებ თანხას თავაზობდნენ, ასევე ქართულოცნებასთან დაკავშირებული კომპანია ელეშ ჯორჯია, რომელიც გახლავთ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში კომისიის თავმჯდომარის ნოდალ ტალახაძის შვილის, ტარიელ ტალახაძისა და მისი მეუღლის ეკათათეშვილის კომპანია, აი ამ კომპანიას არ ჰქონდა სათანადო გამოცდილება და ისე მისცეს დაახლოებით 900,000,000 ტენდერი. თუ მაგალითად მას გამოცდილებისთვის სთხოვდა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია, რომ მაგალითად წარედგინა 2 მილიონი შესრულებული სამუშაოები, მან წარუდგინა მხოლოდ 1 მილიონი შესრულებული სამუშაოები, მაგრამ ამ შემთხვევაში არ მიუნიჭებია დისკვალიფიკაცია ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას და მას მაინც გაუფორმა ხელშეკრულება. აი ეს ტენდენცია ძალიან კარგად ავლენს იმას, რაზეც ჩვენ წლებია ვლაპარაკობთ. ეხლა რაც შეეხება განხორციელ დაგეგმილ კი არა და შესყიდულ პროექტებს და განხორციელებლებს, დიახ, ჩვენ ამასთან დაკავშირებით გვქონდა ვრცელი კვლევა. ჩვენს კვლევაში მოხდა ნაკიდი პროექტები, რომლებშიც რეალურად ფული იყო გადახდილი ბიუჯეტიდან. წლების განმავლობაში ეს პროექტები თაროზე დარჩა შემოდებული და თან ეს ჯამში იყო 10 პროექტი რეგიონის მასშტაბით და საგულისხმოა ის ფაქტი, რომ თან ეს 10-ვე პროექტი იყო ძალიან გაპიარებული. ნუ რაღაცა მედიას რო დაუძახეს, რაი რაღაცა ვიწყებთ და არც ერთი არ იყო უმნიშვნელო პროექტი. დიახ, პრეზენტაციები გამართეს და არც ერთი არ იყო მართლა უმნიშვნელო, განსაკუთრებით გამოვყოფდი ძაღლ ის თავშესაფრის პროექტს, ხო, რომელიც დაიგეგმა და რაღაცა კონკრეტული ფართის გადაცემის ისიც განხორციელდა. დიახ,
ჩვენ ამ კვლევაში ვამბობდით, რომ როდესაც ამ პროექტებს ყიდულობენ, წლების შემდგომ ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ისინი განახორციელონ. მოდით მაგალითისთვის გავიხსენოთ აუზი, რომელიც ახალციხეში შენდება და ჯერ ვერ აშენდა, ხო? რაღაცნაირად დროში ძალიან გაიწელა ეს პროცესი, ხო? შენებლობის მიმდინარეობისას, როგორც ახალციხის საკრებულოში განმიმარტეს პირად საუბრებში, ვე გაჩნდა პრობლემა, რომ გაძვირდა სამშენებლო მასალები, ეს არის მიზეზიო მითხრეს მაშინ ხელშეკრულების შეწყვეტის შენებელ კომპანიასთან პირველი ვინც იყო და ამიტომ იძულებულები გახდნენ რომ შეეწყვიტათ ეს სამუშაო და ნუ რაღაცა მერე მოხდა ის რაც მოხდა შემდგომ გამოაცხადეს ტენდერი და ამასაც ახლა შეპესე არალი აკეთებს დიახ და სად დარჩეს ის რომ წლების წინ აყიდი პროექტების გამოყენება მოხდეს ახლა ხო ანუ ეს ფაქტობრივად კი არა და რეალურად შეუძლებელია ჯერ მარტო იმიტომ რომ სამუშაო მასალები ძვირდება და მეორე ამისთვის ძალიან კარგი მაგალითი თია ახალციხეში რაბათში აბანოები რომლებიც გაწმინდეს იმისთვის რომ რაღაცა შემდგომი რაღაცა მის აღსადგენად საპროექტო სამუშაოები განეხორციელებინათ მაგრამ რეალურად იმ პროექტის მიხედვით ვერაფერს ვერ იცავ იმიტომ რომ იქ პერიოდულად იყრება მიწა ის უფრო ზიანდება და იქ აბსოლუტურად სხვა სურათი დაგხვდება ახლა ვიდრე იყო რა ვიცი 5 6 ან თუნდაც 1 წლის წინ ამიტომ ეს ნამდვილად დიდი პრობლემაა მადლობა. აი პროექტებზე საუბრისას აუცილებლად უნდა შევეხოთ ასევე იმ პროექტებს, რომლებიც მერიამ ასე თქვა ჩაიბარა საპროექტო სახელმწიფო დოკუმენტები, ზოგიერთი პროექტი შეასრულა, მაგრამ აღმოჩნდა რომ პროექტების ნაწილი ხაროზებით იყო მომზადებული და პროექტების ნაწილი საერთოდ უხარისხოდ შესრულდა. რამაც დამატებითი ხარჯები, ასე ვთქვათ, გამოიწვია ადგილობრივი ბიუჯეტი და რომ გასულიყო. ამასთან დაკავშირებითაც რო გითხრათ, აი მახსენდება ახალციხეში ეგრეთ წოდებული კლუბის შენობა, რომელიც რეაბილიტაციას დაიგეგმა. ეს არალმა გააკეთა ეს კლუბი, მაგრამ რეალურად აქ არალი არ არის, ასე ვთქვათ, მოდი ასე ვთქვათ, დამნაშავე, აქ არის ის ვინც დოკუმენტი შეადგინა, მაგრამ აქ დოკუმენტის შემდგენი შეიძლება ითქვას ნაკლებად დამნაშავეა და ანუ პასუხისმგებელი არის მერია, იმიტომ რომ მერიას როგორც აუდიტი წერს მერიას აქ გათვალისწინებული ჰქონდა გამაგრებითი სამუშაოები, მაგრამ საპროექტო დოკუმენტები ისე ჩაიბარაო, როგორც აუდიტი ამბობს, რომ ეს გათვალისწინებული არ იყო. ცხადი არალმა გააკეთა ეს პროექტი დოკუმენტის მიხედვით, მაგრამ საბოლოოდ ხო ზარები გაჩნდა და ამას რეალურად ეს შემთხვევაში წნახი მოდის ადგილობრივ ბიუჯეტზე. დიახ, ასეთი კი, დიახ, ასეთი გახლავთ შეთაშორის წრუთის გზაც, რომელიც მოხდა ამ აუდიტის დასკვნაში, ეს გახლავთ ასევე ნოდარ ტალახაძის შვილის კომპანიის მიერ გაკეთებული ელეს ჯერჯიას მიერ შესრულებული პროექტი, რომელიც აუდიტს დაზიანებული დახვდა და ასევე კიდევ ერთი რითაც ასე ვთქვათ ბიუჯეტის თანხები, ასე ვთქვათ არის ზოგება და საბოლოოდ ასე ვთქვათ ბიუჯეტს აკლდება და ზიანდება და ხალხს აკლდება ეს ფული. გახლავთ შემდეგი ამბავი, რაზეც ისევ აუდიტი ამახვილებს ყურადღებას, რომ 28 პროექტი იყო ისეთი, სადაც რეალურად სამუშაოები ჩაიბარეს გვიან, მაშინ როცა უფრო ადრე უნდა ჩაებარებინათ ეს სამუშაოები. აუდიტი წერს, რომ ნებისმიერი ხელშეკრულების დადების დროს ფაქტობრივად იქ არის გათვალისწინებული ნალექიანი, ანუ უამინდობა, მაგრამ ეს არ იყო ფორს მაჟორული ვითარება და 28 პროექტი რეალურად ჩაიბარეს გვიან და აქ არ დააჯარიმეს ეს კომპანიები და აქაც საინტერესოა ვინ არიან ეს შემსრულებლები, ხო? აი ბოდიში თქვე პატარა ფაქტს ვიტყვი, ბორჯომის შემთხვევაში იყო მაგალითად ასეთი მაგალითი, რომ მუნიციპალიტეტის მერიამ გააფორმა მიღება ჩაბარების აქტი, რომ პროექტი ჩაიბარა, თუმცა სწორედ ამ აქტის გაფორმებიდან კიდევ 22 დღე ახორციელებდა სამუშაოებს კომპანია, რაც ფაქტობრივად არ ვიცი შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ რაიმე გაყალბებას ქონდა ადგილი. კი ბატონო, კი. ბევრი ასეთი ფაქტია მოქცეული, მე უბრალოდ აზრს დავასრულებ. აი ამ 28 კომპანიიდან 10-მდე შემთხვევაში იყო სწორედ ახალციხის საკრებულოში მერის ყოფილი მრჩევლის, ასევე ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის გელვასი გელაძის კომპანია მშენებელი 2004, აქ იყო ისევ არალი ორ შემთხვევაში, სამ შემთხვევაში იყო ისევ ელეს ჯორჯია ნოდარ ტალახაძის
შვილის, ამიტომ რეალ რო უყურებ ფაქტობრივად, ხო? ისეთ ერთია რომ ეს კომპანიები, ანუ ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული ან თანამდებობის პირებთან დაკავშირებული კომპანიები ერთია რომ საეჭვოდ იღებენ ამ შესყიდვებს, რასაც აუდიტიც ადასტურებს. მეორეა რომ შესრულების პროცესში სათანადო ზედამხედველობას არ ახორციელებენ, არ აჯარიმებენ, დაგვიანებით იბარებენ და იცით რა, თითქოს ერთი ის არის რომ უპირობოდ იღებენ შესყიდვას, მაგრამ შემდგომაც თითქოს აი როგორ ვთქვა, ერთგვარი რაღაცა იმუნიტეტი იცავთ, რომ როგორც არ უნდა დაასრულონ ეს სამუშაოები, ამას მუნიციპალიტეტები მაინც ჩაიბარებენ. აი მაგალითისთვის მინდა გითხრათ ასევე ერთ-ერთი ასეთი კომპანია ახალციხეს, ესე ვთქვათ, რომ ცოტა ხანი თავი დავანებოთ, ნინეწმინდასთან მიმართებაში გეტყვით, ჩვენ წერდით კომპანია გახლავთ ასეთი ვემი, რომელიც პოლიციის ყოფილ მაღალჩინოს ანსაკუთვნის, ხაჩიკმოსოიანს, და ამ კომპანია ვემმა 224000 ლარად სოფელია ასეთი ნინოწმინდაში, როდიონოვკაში განახორციელა რაღაცა ბაღის, საბავშვო ბაღის მშენებლობა. ორ ეტაპად და ჩატარდა სამუშაოები, დაგვიანებით ჩაიბარა, ანუ გეგმა გრაფიკის დაგვიანებით ჩაიბარა ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის მერიამ და ამ კომპანიასაც არანაირი ჯარიმა არ გადაახდევინეს, კანონის შესაბამისად ცხადია და ამას რომ თავი დავანებოთ, აუდიტის მუშაობის დროს საბავშვო ბაღი იყო დაკეტილი, არ ფუნქციონირებდა და როდესაც იკითხეს რომ რა ხდება, ხო, თქვეს რომ ინვენტარის ყიდვა გვჭირდებაო და რეალურად სამუშაოების დასრულებიდან იქ უკვე იყო 10 თვე გასული და კიდევ უარესი ისე რომ ჯერ ფუნქციონირება არ იყო ბაღის დაწყებული, უკვე ეს ბაღი იყო დაზიანებული, როგორც აუდიტი წერს ამას და აქ თქვეს რომ რაღაცა, იმიტომ რომ დაკეტილია შენობა, ვენტილაცია არ ხორციელდება და შენობა არის დაზიანებული, ხო, და ნუ თუ არა ეს სქემა ფაქტობრივად ახლაზეც ვლაპარაკობთ, აბა მაშინ რა არის კორუფცია, ხო? მე მომისმინე რაღაცნაირად მერების პოზიციები, თვითმართველობები და რო თითქოს ეს აუდიტი ის დასკვნები არის სარეკომენდაციო ხასიათის და ის რაზეც ჩვენ ლაპარაკობთ ახლა ეს ყველაფერი თუ არის რეკომენდაცია, ხო, მაშინ რა ვიცი, დანაშაული და ანუ დანაშაულს ჩვენ ვერ ვადგენთ, მაგრამ კორუფციის რისკები მაშინ ხო არ ვიცი, 2 მილიონობით ლარზე არის საუბარი, ვთქვათ, არ არის როგორც ვთქვათ 10 ან 20000 მილიონობით ლარის უხარისხოდ შესრულებულ პროექტებზე საუბარი, რაც დიახ. დიახ, შესაძლოა კიდევ ასეთი ერთ-ერთი გახლავთ ახალ ქალაქში. ასევე ჩვენ წერდით, კომპანია არის მეგობრობა 5 და შესაძლოა ამასთან მიმართებაში სასამართლოს გადაწყვეტილება არსებობს თბილისის საქალაქო სასამართლომ, დარღვევა დაუდგინა ახალ ქალაქის მერიის სატენდერო კომისიას შპს მეგობრობა 5-თან დაკავშირებით, რადგან მეგობრობა 5 გახლავთ ახალ ქალაქში მუნიციპალური აიპის დირექტორის კომპანია, ის ახორციელებდა შესყიდვებს და პირდაპირ წერს აუდიტი, რომ ეს იყო ინტერესთა კონფლიქტი, იმიტომ რომ IP-ის დირექტორს ნიშნავს და ათავისუფლებს მერი და რეალურად ის აწერდა ხელს მის ხელშეკრულებებზე და იმ ინტერესთა კონფლიქტის შესახებ დოკუმენტსაც კი არ ავსებდა და აი სწორედ ამ მეგობრობა 5-ის მიერ შესრულებული სამუშაოები, ორი მინი სტადიონი არის დაუსრულებელი პროექტები, ანუ ხო, ანუ რეალურად ეს ქართული ოცნების შემწირველები და მასთან დაახლოებული პირ ერთია რომ იღებენ ტენდერებს, მერიან სამუშაოების ბოლომდე არასრულებენ, ანასრულებენ, არ ვიცი როცა თვითონ დაასრულებენ, მაგრამ ამისთვის არც კი აჯარიმებენ და ასე ვთქვათ, არანაირ ღონისძიებას არ ატარებენ. მადლობა. აი კიდე მინდა გითხოთ ბიუჯეტის ხარჯვაზე. დიახ. თქვა როგორც ვიცი, გაქვთ ასე ვთქვათ სამოქალაქო საბჭოები სხვადასხვა დასახლებებში, ხშირად აგროვებთ ადამიანების ინიციატივებს, არაერთხელ მიმართათ სხვადასხვა მუნიციპალიტეტს პეტიციებითაც, რომ რაღაცა გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტები შეესრულებინათ და ხშირად აი ასეთ შემთხვევაში, შესაძლოა მოქალაქეებიც მიმართავენ ინდივიდუალურად მერიებს, ისინი ამბობენ, რომ ამ ეტაპზე არ შეუძლიათ რაღაცა პროექტის გაკეთება, იმიტომ რომ არ აქვთ ბიუჯეტში თანხა. თუმცა აუდიტის ანგარიში კითხულობთ, რომ მერიებს მილიონობით ლარი დარჩათ წლების განმავლობაში აუთვისებელი, მათ შორის ძალიან დიდი იყო რაოდენობა თავისუფალი ნაშთის, რომელიც არაფერში არ იყო გაწერილი. რო გითხათ მეტი, რას და გვაქვს? დიახ, თქვენ იცით და ალბათ რა ვიცი, მოსახლეობის დიდმა ნაწილმაც, რომ ჩვენ ყავს სამოქალაქო საბჭო, სადაც აქტიურ ადამიანებს ვაერთიანებთ და ისინი მათი ჩართულობით ვცდილობთ, რომ მათივე თემში არსებული
პრობლემები მივიტანოთ შესაბამის უწყებებამდე და რაღაცნაირად ვეცადოთ რომ ეს პრობლემები გადაწყდეს და მოგვარდეს. და სამწუხაროდ მხოლოდ ორ მუნიციპალიტეტში ვმუშაობთ ამ მიმართულებით, ძირითადად ახალციხესა და ადიგენში და მცდელობა გვქონდა ანინო წმინდაში და ჩვენი პეტიცია განხილვაში არ მიიღეს. და განსაკუთრებით მიკვირდა, როცა ვკითხულობდი ამ აუდიტის დასკვნებს, რომ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტს ლამის მილიონი ლარი თავისუფალი ნაშთი რჩება. აი მაშინ როცა მაგალითად ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიას თხოვეთ, გასულ წელს 2023 წელს ანგარიშები ეხება 2021-22 წლებს, ხადი ამას არ ვურევ, მაგრამ ტენდენციაზე მინდა გითხრათ, 2023 წელს მიმართეთ ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიას და თხოვეთ არზნეში სპორტული მოედნის გაკეთება. ჩვენ ამ სოფელში როდესაც შევხვდით მოსახლეობას, გითხრეს რომ ქალები იყვნენ, დედები იყვნენ და მათ გითხრეს რომ როდესაც სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ჩატარდა კრება, მე არ მახსოვს სამწუხაროდ ახლა რა გადაწყდა, რა უნდა გაკეთებულიყო სოფელში, არავინ ამას არ ეწინააღმდეგებოდა, ცალსახად ამბობდნენ რომ ეს საჭირო იყო სოფლისთვის, მაგრამ თქვეს რომ მათ უნდათ რომ არზნეში გაკეთებულიყო სპორტული მოედანი. ეს არის ძალიან პატარა სოფელი, მაღალმთიანი და ახალგაზრდებს არ აქვთ არანაირი არსა წასასვლელი, გასართობი და ასე შემდგომ. და ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიამ გვითხრა უარი და ხშირ შემთხვევაში უარის თქმის საფუძველი არის ხოლმე თანხის არ ქონა. და კიდევ ერთი, რასაც ასე ვთქვათ, ძალიან მთხოვდით ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიას და მართლაც ძალიან მწოვე პრობლემა, ეს გახლავთ დერცელი, ნამინაური დერცელის გზა. ფაქტობრივად ალბათ ახლაც არ ვიცი, რამდენიმე კვირის განმავლობაში ეს სოფელი არის მოწყვეტილი ცენტრს, ოღონდ მხოლოდ ზამთარში და თითოეულობაში კი არა, დავუშვათ როგორიც ახლა ამ დღეებში გვქონდა, უბრალოდ ზაფხულში წვიმიან ამინდშიც კი ძალიან გუჭირს ხოლმე გადაადგილება. დიახ, და კიდევ ერთი, აქ წლების წინ მეწყერი ჩამოწვა გზაზე და შემოვლითი გზა გააკეთეს, ანუ გადაიტარეს გზა და ამ გადატანილ გზას, ათვისტოთ ახალ გზას ადგილობრივები ფიზიკურად ვერ იყენებენ, იმიტომ რომ უამინდობის დროს იმ გზით სარგებლობა არის წარმოუდგენელი. და სოფელ დერცელში არ არის საჯარო სკოლა, ბავშვები დადიან მოხეს სკოლაში და როგორც ადგილობრივები გვიხსენენ, ამ დროს სოფელში სიარულს ახერხებს ის, ვისაც ვინმე ყავს ისეთი მოხეში, ვისანაც შეუძლია რომ დარჩეს, იმიტომ რომ რეალურად სასკოლო ავტობუსი კი არა, მაღალი გამავლობის მანქანებიც ამ დროს სოფლამდე ვერ მიდიან, ხო? და როდესაც ჩვენ ეს ამბავი თხოვეთ, მოკლედ ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიას რომ გაეკეთებინა, მათ მოგწერეს რომ რაღაცა სხვა კონკრეტული ამბები აქვთ ჯერ, ანუ პროექტები აქვთ განსახორციელებული. ცხადი არ ვამბობ რომ რომელიმე კონკრეტული პროექტი არ უნდა განხორციელდეს, მაგრამ როცა მიზეზი არის რომ თანხა არ მაქვს და ამ დროს მინიმუმ 9.5 მილიონი ლარი გრჩება თავისუფალი ნაშთი, თუ არა უნაროობა, აბა მაშინ რა არის ეს, ხო? და ამ დროს ადამიანებს სრული ტანჯვით უწევთ ცხოვრება, იმიტომ რომ ნუ რეალურად ვერც ვითარდება სოფელი, ხო? ეხლა ის არის მაღალმთიანი სოფელი, იგივე ძალიან ბევრი პირუტყვი ყავთ, მათ ძირითადი შემოსავალი მესაქონლეობაა, მაგრამ რძის პროდუქტები მაგალითად რაც მალფუჭებადია, ის რომ მინიმუმ გაყიდო, რაღაცა სწრაფად უნდა წაიღო ბაზარზე, ხო? და ფაქტობრივად ესეც კი შეუძლებელია ხშირ შემთხვევაში მათთვის. და ასე დროს როცა იგებ რომ ფული აქვთ, მაგრამ გეუბნებია რომ ფული არ გვაქვს და თქვენ პრობლემას ვერ მოვაგვარებთ, ხო, აი არ ვიცი, ძალიან ცუდია. ნამდვილად. მინდა ასევე გითხოთ, აი საავადმყოფოდ ცნობთ კარგად, 2018-2019 წლებშიც იყო აუდიტის სამსახური შესული ამ მუნიციპალიტეტებში და შესავლელი ქონდათ ეს ასე ვთქვათ ფაქტობრივად იგივე საკითხები და მაშინაც გასცა აუდიტის სამსახურმა რეკომენდაციები, რომლებიც უნდა შეესრულებინათ. მიუხედავად იმისა, რომ არ აქვს გავალდებული ხასიათი ამ რეკომენდაციებს მუნიციპალიტეტებს, თუმცა აუდიტის სამსახური ეხლა 2024 წელს გამოქვეყნებულ დასკვნაში ამბობს, რომ ჯერ კიდევ 2018-2019 წლებში გაცემული რეკომენდაცია დღემდე არ არის შესრულებული. უბრალოდ ამ წლების საქმიანობაზე გაცემული რეკომენდაციები. თქვენი აზრით, ანუ ეს არის გულგრილობა, ან რატო ვერ სრულდება მოკლედ ეს რეკომენდაციები, რატო ვერ კეთდება? ვერ არა, არ კეთდება. ნახეთ, პროექტები ხარისხენ, თქვა, რატო ვერ იხარჯება, ვერ ნაწილდება პრიორიტეტებზე სწორედ ეს თანხები და რატო არის ეს ის პრობლემები, რომელსაც ახლა თქვენ საუბრობთ მთელწელს? კი ბატონო, კი ბატონო. ის რაზე ჩვენ ახლა, რაზე აუდიტმა დაწერა და თუნდაც ახლა დღეს რაზეც ამ ეთერში ვლაპარაკობთ, ხო, მართლა ბევრი წელია
გამჭვირვალობაც ლაპარაკობს ამაზე, ხო? თუნდაც იგივე ეს კონკრეტული кейსები, რომლებიც ახლა მოხდა აუდიტის დასკვნაში, არალთან დაკავშირებით, საგზაო სამშენებლო სამართველო ნომერთან დაკავშირებით, ელეჟორჯიასთან დაკავშირებით, მშენებელი 2004-თან დაკავშირებით და აღარ გავაგრძელებ ჩამონათვალს კომპანიების, ჩვენ მივმართავთ ყოველთვის ანტიკორუფციულ სამსახურს, ვთქვით, რომ გამოიძიონ ეს ფაქტები, ხო? მათ რომ სტომებოდათ და რომ ყოფილიყო ნება, ხო? ცხადია, გამოიძიებდნენ და დარღვევასაც დაადგენდნენ, თუნდაც იმ ფაქტებს, რასაც ახლა დღეს აუდიტი წერს. იგივე რომ გავიხსენოთ ზაზამელიქიძის ამბავი, ხო? რომელიც საკმაოდ გახმაურებული იყო, იმიტომ რომ სახელმწიფო აუდიტმა დაიწყო გამოძიება ამ ფაქტთან დაკავშირებით, რამ დღეს რა ხდება. დღეს ხდება ის, რომ ზაზამელიქიძე არის აღარ არის გამგებელი, მაგრამ არის ახალციხის საკრებულოში ისევ ქართული ოცნებიდან დეპუტატი და მისი კომპანიები ისევ აგრძელებენ ჩაურებრივ სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობას. ეს ხომ არის, რომ ნახეთ, მინიმუმ პარტია მაუნთო მწვანეშუქი ზაზამელიქიძეს და დღეს პარტიაში წარმოადგენს ქართულ ოცნებას, ხო? და იცით რა, აუდიტი თითქმის ყველა თავში წერს, რომ დაადგინონ კონტროლის მექანიზმები საკრებულოსთან ერთად. უკაცრავად, მაგრამ ვინ უნდა დაადგინოს კონტროლის მექანიზმები ზაზამელიქიძემ, რომლის კომპანიებიც იღებენ სახელმწიფო ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიიდან კონკრეტულად შესყიდვებს, იგივე გელაჭალიძემ, რომელიც ასევე საკრებულოში დეპუტატი გახლავთ და ამ წუთშიც მისი კომპანიები ახალციხის მუნიციპალური აიპებიდან იღებენ პირდაპირ შესყიდვებს, ნოდარ ტალახაძემ, რომლის შულის კომპანიას აბსოლუტურად უკონკურენტოდ იგებს ტენდერებს და ისე რომ სათანადო გამოცდილება არ აქვს, 9 მილიონიან ტენდერს აძლევენ და ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ამ საკრებულო უნდა შეიმუშაოს კონტროლის მექანიზმები და რა თავი უნდა აკონტროლონ. წარმოუდგენელია ის, ვინც დღეს რეალურად ვისგანაც ფულს იღებ, იმაზე განახორციელო ზედამხედველობა. ხო, რაღაცა ძალიან ისეც არაფერს ამბობ, ხო? არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით კანონით შესაძლებელია ამ კუთხით და კარგი იქნება, თუ კანონით აეკრძალებათ საკრებულოს დეპუტატებს სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის მიღება. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ახალციხის მაგალითზე რასაც ვუყურებთ, ნამდვილად წარმოუდგენელი. აქედან გამომდინარე, მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტს რო შევხედოთ, დავანებოთ თავის სხვა ფაქტების გამოძიებას, დავანებოთ თავის სპეციალურ საგამოძიებო უწყებს, ფაქტია, რომ პარტია მუთებს მწვანეშუქს, ხო? და ახლა ქართული ოცნება ხელისუფლების სათავეში და ნუ ბუნებრივია, უბრალოდ არ არსებობს ამისი პოლიტიკური ნება. თორემ ჩვენ ისეთ პირადი საუბრებიდანაც ხშირად გვსმენია, რომ რაღაცა კონკრეტული საქმეები საგამოძიებო უწყებს თაროზე აქვს შემოდებული, მაგრამ არ უნდა ამ კონკრეტული საქმეების, ასე ვთქვათ, თაროდან ჩამოღება და მათზე ყურადღების გამახვილება. ერთი რაც მინდა კიდევ გითხრათ, ჩვენ გარდა სახელმწიფო შესყიდვებისა, ძალიან ვრცელი კვლევა გვქონდა სახელმწიფო ქონების პრივატიზების საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ამ კვლევაში ვწერდით, რომ რეალურად სახელმწიფო ქონების პრივატიზებას ახდენენ ის ადამიანები, რომლებიც ისევე როგორც სახელმწიფო შესყიდვებში, აქაც დაკავშირებულები არიან თანამდებობის პირებთან, ქართულოცნებასთან, ან იყვნენ თვითონ თანამდებობის პირები და ასე შემდგომ. და აი ამისი დასტურია ის კონკრეტული პრივატიზება, რომელიც განახორციელა ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიამ. ადიგენის მერიამ მიყიდა ელექტრონული აუქციონით შეპესე 2022-ს კულტურული ძეგლის სტატუსის მქონე შენობა აბასთუმაში. ეს არის 19 საუკუნის ძეგლი და მიყიდა ისე, რომ ეს არ იყო შეთანხმებული კულტურის სამინისტროსთან, რასაც კანონი მოითხოვს, როგორც ამას აუდი იტი ამბობს. მართალია აუქციონზე, როდესაც დადეს ეს კონკრეტული შენობა გასაყიდად, აქ მითითებულია, რომ ყიდველმა შემდგომი სამუშაოები უნდა განახორციელოს კულტურის სამინისტროსთან შეთანხმებით, მაგრამ როდესაც საჯარო რეესტრში დარეგისტრირდა ეს კონკრეტული ქონება, იქ დარეგისტრირდა საპრივატიზებო ვალდებულებების გარეშე, რაც აბსოლუტურად დიდ რისკს ქმნის იმისთვის, რომ ეს ძეგლი დაზიანდეს. ნახეთ, აქ რა არის მთავარი ამბავი? ერთი ის, რომ
როგორც აუდიტი ამბობს, ეს არის დარღვევა, რა ვიცი, თუ დანაშაული არა, დანაშაული შესაბამის მოწყება უნდა დაადგინოს. ეს კომპანია გახლავთ ანტონ ობოლაშულთან გარკვეულწილად დაკავშირებული კომპანია, რადგან ამ კომპანიის 33 წლის მფლობელი თენგის თათეშვილი გახლავთ ანტონ იმ კომპანიის დირექტორი, ეს კომპანია გახლავთ VM Investment-ი, რომელშიც ანტონ ობოლაშულს აქვს 25% წილი. გარდა ამისა, ეს კომპანია ამ კომპანიის საკუთრები, იგივე თენგის თათეშვილი და ასევე ლაშა ჭაღიაშვილი გახლავთ ქართული ოცნების შემწირველები ორივე და ნახეთ რა ხდება. 2022 წლის 20 აპრილს აფუძნებენ კომპანიას ეს ადამიანები და 25 აპრილს თუ 24 აპრილს 4-5 დღეში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს ყიდულობენ აბასთუმანში. სწორედ ამაზე ვლაპარაკობდით ჩვენ, ამ ტენდენციაზე ვლაპარაკობდით მაშინ ჩვენ იმ ვრცელ კვლევაში და ფაქტია, რომ აქაც იკვეთება კორუფციის ნიშნები და ქონების გადაცემასთან დაკავშირებით მხოლოდ ეს არ არის, რაზეც აუდიტი წერს და ასევე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, ვიდრე გადაცემას დავასრულებთ, ნინო წმინდაში ტელეკომპანია ფარვანასთვის მიცემული ქონება. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ ტელეკომპანია ფარვანა, რომელიც ნინოწმინდაში მოუწყობლობს, ეკუთვნის ნინოწმინდის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს კონსტანტინ ვარდანიანს, მის ოჯახს. ჩვენ წერდით, რომ ეს ფარვანა იღებს ასობით ათასი ლარის შესყიდვებს უშუალოდ ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის მერიიდან და რეალურად კონსტანტინ ვარდანიანი თავის გაკეთებულ საქმეს თავისივე ტელევიზიას არეკლამებინებდა და ამაში თავისივე მუნიციპალიტეტიდან უღონ ხალხის ფულს უხდიდა. და ფარვანასთან დაკავშირებით აქვს დადგენილი დარღვევა აუდიტს, უღონ არა ტენდერებთან, თუნდაც ტენდერებზეც ლაპარაკობს, უღონ სხვა რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება და ჩვენ ამაზეც ვწერდით ჩვენ კვლევაში. 2015 წელს ტელეკომპანია ფარვანას ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის მერიამ მისცა თავისუფლების 27-ში ორსართულიანი შენობა, მაგრამ კანონით არ აქვს ადგილობრივ თვითმმართველობას უფლება პირდაპირ განკარგვის წესით, უზურპირუკტის ფორმით 2 წელზე მეტი ხნით მისცეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელშეკრულება გაუფორმეს 10 წლით ტელეკომპანია ფარვანას და ყველაზე ესე ვთქვათ რაღაცნაირად კომიკური ის არის, რომ დარღვევა კიდევ ერთ ნაწილში ხელშეკრულებას ხელს მერი კი არა წერს, როგორც ამას კანონი ითვალისწინებს, არამედ საკრებულოს თავმჯდომარე, ანუ კონსტანტინ ვარდანიანი გახლავთ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და თავისმა ასე ვთქვათ მისმა უშუალო ხელმძღვანელმა მოაწერა ხელი, რომ კონსტანტინ ვარდანიანის კომპანიას უსასყიდლოდ მიეღო ნინოწმინდაში ქონება. ანუ აი ამ ტენდენციებზე ვლაპარაკობთ ჩვენ სამდენი წელია და უბრალოდ კარგია ის ფაქტი, კარგი არ არის, რომ კორუფციაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ კარგია ის ფაქტი, რომ ამ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გაჟღერდა, კიდევ უფრო დეტალურად თქვა აუდიტმა. სახელმწიფო სტრუქტურის მიერ. სახელმწიფო სტრუქტურის და უწყების მიერ არის გაჟღერებული და რა ვიცი, იქნებ გავოცდეთ, ასე ვთქვათ ჩვენ და რაღაცა რეაგირება პროკურატურამ მოახდინოს ამ ფაქტებთან დაკავშირებით. პროკურატურას თუმცა ამ დრომდე არ გვაქვს პასუხი. უკვე მესამე დღეა რაც ველოდებით პროკურატურისგან პასუხს და იწყოთ რა გამოძიება აუდიტის სამსახურის მიერ მიმართვის შემდეგ, თუმცა დაველოდებით კიდევ. იცით რა, აუდიტის სამსახური მიმართავს თუ არ მიმართავს, ისე შეუძლია რომ წაიკითხონ უბრალოდ პროკურატურაში და თუ რაღაცა შეხედავენ, რომ სადღაც შესაძლოა კონკრეტული რაღაცა დანაშაულის ნიშნები აქვს, დაიწყონ გამოძიება, მათ შეუძლიათ გამოძიება დაიწყონ ჩემი გამოქვეყნებული მასალის საფუძველზე, თქვენი გამოქვეყნებული მასალის საფუძველზე, რომელშიც შეიძლება არც ჩვენ და არც თქვენ საერთოდ არ მიმართავთ არც პროკურატურას და არც ხონების მიერ საგამოძიება უწყებას. მადლობა დიდი. ჩვენს მოყვარულებს და მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, საუბრობდით აუდიტის ანგარიშზე, რომელიც მუნიციპალიტეტების საქმიანობის შესახებ გამოქვეყნდა, ეხება 2021-2022 წლებს და აუდიტის ანგარიში მოხვედრილი იმ კონკრეტულ ფაქტებს, რომლებზეც წლებია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საუბრობს. სტუბრად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ორგანიზაციის კოორდინატორი სამცხე ჯავახეთში თამონა უჩიძე ყავდა. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ ისტრის დაგემშვიდობით. ნახვამდის.